Дегис паркში მუსიკალური თეატრისა და საგამოფენო ცენტრის მშენებლობა დასასრულს უახლოვდება. Ახალი შენობები პარკში იტალიელი არქიტექტორის მასიმილიანო ფუქსასის პროექტით ჩნდება. Ამ არქიტექტორის პროექტებით მიმდინარეობს იუსტიციის სახლების მშენებლობაც. კულტუროლოგი ცირა ელისაშვილი რიღაზე მიმდინარე მშენებლობას აფასებს და ამბობს, რომ თანამედროვე ტიპის არქიტექტურა ძველ თბილისს იერსახე მთლიანად შეუცვალა. ხელისუფლება მშენებლობის დეტალებს ისევ ასაიდუმლოებს, რას ფიქრობენ ძველი თბილისის ახალ შენობებზე საქართველოს მოქალაქეები და უცხოელი ტურისტები ამის შესახებ ცოტა 9 საათიან გამო. ნებისმიერ არქიტექტორს შეძლება მოცულობა და მოცემულობა, სადაც ის უნდა როგორც შემოქმედი, ასე ვთქვათ, იყოს თავისუფალი. მაგრამ აი ეს არის მთავარი, რა მოცემულობა ეძლევათ. თუ ამ მოცემულობაში წერია, რომ ლანდშაფტი არ არის მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, მაშინ ასეთ ოდიოზურ პროექტებს ჩვენ ვიღებთ. თბილისის ძველი შენობები ძალიან მომწონს. ეს შენობები პირდაპირ ქალაქის ისტორიას გიყვებიან. სიმართლე გითხრათ, ვერ ხვდები, რატომ არის ქალაქში ამდენი ახალი მშენებლობის მოთხოვნილება. თან ისეთი შენობები შენდება, რომლებიც ქალაქის არქიტექტურას არანაირად არ უხვდება. მე მითხრეს, რომ ეს ტურისტებისთვის კეთდება. ნუ უკეთებს თქვენს ქალაქს ასეთ რამეს.